მოგესალმებით. ეს გადაცემა ხედვა, მე კი მისი წამყვანი ჟუკიანა ფოფხაძე გახლავართ. დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარია სამტრედიის მე-12 საჯარო სკოლის მოსწავლე მათე ნიკოლეიშვილი. მოგესალმებით მათე. მოგესალმებით. მათე, დავიკონკრეტე კონკრეტულად რომელ კლასში ხარ? მე ვარ მე-7 კლასში. მათე, როგორც უკვე ვახსენე, სწავლობ სამტრედიის მე-12 საჯარო სკოლაში. რას გვეტყვი შენი სკოლის შესახებ? ჩემი სკოლის შესახებ ის შემიძლია რომ ვთქვა, რომ მაღალ დონეზე განვითარებული სკოლა გვაქვს, ყველაფერი ძალიან კარგად მოწესრიგებული არის და ყველაფერი გვაქვს იმისთვის, რომ ბავშვებმა კარგად მიიღოს თავის სკოლაში. ვინ არის შენი დამრიგებელი და როგორ დაგვიხასიათებ? ჩემი დამრიგებელი არის მარჯანიძე, რომელიც ძალიან მზრუნველი მასწავლებელი და დამრიგებელი არის ჩვენთვის. პირველ კლასიდან გვყვება, ჩვენზე ცდილობს რომ ძალიან იზრუნოს ჩვენზე და ცდილობს რომ ვინმე არ გამორჩეს და ძალიან მოგწონს ეს ჩვენს კლასელებს. მათე, როგორც ვიცი, დაინტერესებული ხარ ცურვით. დიახ. საიდან დაიწყო ეს ინტერესი? აი პირველად როგორ გაგიჩნდა ინტერესი ან სურვილი ზოგადად რომ ესწავლა ცურვა? თავიდან ცურვა საიდანაც დავიწყე, ეს იყო იქიდან რომ მომაჩემმა და ჩემ ძმამ ჩემო ცოტათი იცოდა ცურვა და მეც მინდოდა უბრალოდ რომ ცურვა მცოდნო და თან კარგად აქედან წამოვიდა იმის ინსპირაცია რომ მე ცურვა კარგად შემესწავლო. როგორც ვიცი, მათე შარშან მიიღე პირველად მონაწილეობა ჩემპიონატში, ცურვის ჩემპიონატში. თუ შეგიძლია რომ მოგვიყვე, რა ჩემპიონატი იყო და თან გვაინტერესებს რომელ ადგილზე გახვედი და რა ემოცია გქონდა? თავდაპირველად ცურვის ჩემპიონატი როცა განთავსა სოციალურში რომ ეტარდებოდა სამტრედიაში ცურვის ჩემპიონატი, თავის ევგენი რომ ჩემი შანსი იყო რომ კარგად მეცურავა. გზნობები ცოტა მღელვარება იყო, იმიტომ რომ ჩემთვის პირველი იყო ეს სულასე კონკურსზე გამოსვლა და პირველ ადგილზე გავედი და ძალიან გამიხარდა რომ პირველზე გავედი. ესე იგი შენ თავიდანვე იყავი იმ შემართებით რომ უნდა გაგემარჯვა. კი, რა თქმა უნდა. შენ ხარ დედმამიშვილი. კი. გიორგი ნიკოლეიშვილი. გიორგი თუ არის დაინტერესებული ცურვით და თვითონაც თუღებულობდა მონაწილეობას. ჩემი ძმა ასე ცურვით ძალიან დაინტერესებული არ არის, მხოლოდ ამ წელს მიიღო მან მხოლოდ ამ ჩემპიონატში მონაწილეობა, წინაზე არ ყოფილა და ასე ჩემსავე დაინტერესებული არ არის ცურვაში. წელსაც მიიღე მონაწილეობა და გახვედი რომელ ადგილზე? წელს გავედი მეორე ადგილზე. საჯების გადაწყვეტილებით. ნუ არც იგი დაწყვეტილია, თითქმის. მათე, რა მაინტერესებს, იცი, აი როცა თქვი რომ შენმა ძმამაც მიიღო მონაწილეობა და ორივე ერთ ჩემპიონატში მონაწილეობდით. როგორი გრძნობა დაგეუფლა, როცა შენი ძმა ცურავდა, თუ იყავით ერთმანეთის კონკურენტები? მე ჩემთვის კონკურენტი არ ვიყავი, რადგან მე უფრო სხვა ასე რომ თქვა უფრო დაბალ ჯგუფში ვიყავი, ის უფრო მაღალ ჯგუფში იყო. და ცურვის ემოციები არაფერი ფასზე რამაზე გეტყვით რა, იმიტომ რომ მე ცურვის პროცესში ვიყავი, როდესაც შენი ძმაც ცურავდა. ხო, უბრალოდ სხვადასხვა მე რო ამოვედი, მთლიანად ისინი წამოვიდნენ საცურავად, ამიტომ მე ვაფშე სხვადასხვა ვიყავი. თუ გულშემატკივრობდი შენ ძმას? კი, რა თქმა უნდა, ძალიან მინდოდა რომ ცოტათი მაღალი ადგილი მიიღო და კი გულშემატკივრობდი. იმაზე საუბრობ ჩვენ და შენი ძმა, როცა გავთავისუფალი დრო, როცა შეგიძლიათ ერთმანეთს აზრები გაუცვალოთ, სასაუბრო თემა არის თუ არა ცურვა, ან ზოგადად რა თემას განიხილავთ? კი, რა თქმა უნდა, თავისუფალი დრო გვაქვს და როდესაც მე და ჩემი ძმა ასე საუბარში ვართ, ხშირად არ ვახსენებთ ამ ცურვის ამბებს, იმიტომ რომ როდესაც უბრალოდ არის ჩემპიონატი, მაშინ ვართ, რომ
ფიქრობთ, რომ რაღაცა დიდი დრო დავდოთ, უფრო ნაკლები და უფრო ვივარჯიშოთ. სპორტით თუ ხართ სხვა სპორტის სახეობებით დაინტერესებული და კონკრეტულად რომელი სპორტი გიზიდავთ? აქვს ისეთი სპორტი, რომელიც ძალიან მიზიდავს, ასეთი არის ფეხბურთი, რომელშიც ვიყავი, ასე რომ ვთქვათ, რამოდენიმე წელი, 1-2 წელი დავდიოდი ფეხბურთზე. სამგრედის ლოკომოტივის და ძალიან მწონდა. საყვარელი ფეხბურთელიც გეყოლება? კი, რა თქმა უნდა. Ცხეთიდან ალბათ საყვარელი ფეხბურთელი იქნებოდა უფრო მარადონა. და საქართველოდან ძალიან მოყვარს მიქაურაძე. კარგი და საინტერესოა, რომ აქტიურად ხარ დაკავებული, როგორც ჩანს, ფეხბურთის გულშემატკივრობითაც. ევროპის ჩემპიონატზე გარდა საქართველოს ნაკრებისა, საქართველოს ნაკრებს რომ ხომაგობდი, ეგ უკვე მისახვედრია. გარდა საქართველოს ნაკრებისა კიდევ ვის ხომაგობ? პორტუგალიას ხომაგობდი. და რატომ პორტუგალიას? პორტუგალიას, იმიტომ რომ ბავშვობიდან ძალიან მოყვარდა კრისტიანო და ალბათ მაგით. იმიტომ რომ რეალის ფანიც ვიყავი და რომანტიზმს მაგიაში მეყვარდა. მათი, აი, საკლასო ოთახში, როცა გაქვთ დასვენება და გაქვთ თავისუფალი დრო. ბავშვები რა თემებზე საუბრობთ? თემაზე ასე საუბარი არ აქვს, მაგრამ ვცდილობთ უფრო სკოლის თემაზე საუბრობთ, ჩვენ სკოლაზე, გაკვეთილებზე და მასწავლებლებზე. სხვა თემა არ აქვს. თუ რაიმე იდეა გვექნება, რომ პროექტი გქონდეს ან რამე, მაგაზე თუ იქნებოდა საუბარი, თუ ესე არ. რას გვეტყვი მათე შენი მშობლების შესახებ და რა წვლილი აქვთ მიღებული იმაში, რომ შენ ჯანსაღი ცხოვრების წესით ხარ დაინტერესებული და მეგონია სამომავლოდაც აპირებ, ხო, რომ ცურვას გავყვე. კი, ასეთ ცხოვრებას რომ ვიყავი და ცურვით ვარ დაინტერესებული, ეს მამაჩემიდან მოდის, რადგან თავდაპირველად მამა სწავლა ცურვას და უფრო მისგან. შენთვის როგორი იქნებოდა იდეალური სკოლა? იდეალური სკოლა? ალბათ იდეალური სკოლა იქნებოდა ფორმები და ბუფეტი, რომ ჩვენ სკოლას არ გააჩნია სამწუხაროდ. და ხედავთ აუცილებლობას? დიახ, რა თქმა უნდა, რადგან არიან ძალიან ბევრი ბავშვები, რომლებსაც სახლიდან და ასე რომ ვთქვათ, ეს საჭმელი და უბრალოდ სკოლას ჭირდება ეს ყველაფერი რომ გააკეთოს. შენი სამომავლო გეგმები როგორია მათე? ფიქრობ თუ არა, რომ კიდევ მიიღო ცურვის ჩემპიონატში მონაწილეობა? ფიქრობ თუ არა, რომ კიდევ განვითარდე კონკრეტულად ამ სპორტის სახეობაში? დიახ, კი, ვაპირებ რომ მომავალ წელს და მონაწილეებს მივიღო ამ შეჯიბრში მონაწილეობა და შევეცდები რომ ყველანაირად გამოვხსნათ ჩემი ძალები, რასაც გამოვიყენებ კონტროლში. ყველაფერს გავაკეთებ რომ მაქსიმუმი დავდო. აი, როდესაც პირველი ადგილი დაიკავე და გაიმარჯვე და მიხვედი სკოლაში. როგორ შეხვდე? შეხვედრა, ასე რომ ვთქვათ, ჩემო დადებითად ჩავაფასო, რადგან პირველ კლასელმა კიც მოვიოცა პირველი ადგილი, პირველმა დაინტერესდა და გამიხარა ძალიან, რომ მოვიოცა ეს გამარჯვება და ძალიან კარგი. რა რეაქცია ჰქონდა დამრიგებელს, მასწავლებლებს? დამრიგებელს, მასწავლებლებს კარგი რეაქცია ჰქონდათ, რათა ერთი გავდიოდი ჩვენი სკოლიდან და იმანად პირველი ადგილი აიღო, რა თქმა უნდა, სკოლისთვის ასე ვთქვათ, კარგი იყო და მეც გამიხარდა, რომ რაღაცა ელემენტარული გავაკეთე, ის რომ სკოლა ესახება. სკოლა ესახება. მათე, ვიცი რომ ჩართული ხარ პროექტ წიგნიერებაში. და რას ნიშნავს ეს პროექტი შენთვის? ბევრ რამეს ნიშნავს, ბევრ რამე შეიცვალა, უფრო მეტი რამე გავიგე, უფრო შევიცვალე, ასე რომ ვთქვათ.
წიგნის უფრო დამაინტერესა, მეცნიერად მადლობას გიხდით. გისურვებ წარმატებებს და დასახული მიზნების შესრულებას. მადლობა ძალიან. ნახვამდის. ნახვამდის.